სხდომამ, რომელსაც ტყიბულის მუნიციპალიტეტის საკრებულოს თავმჯდომარე თამაზ ქუბლაშვილი წარმართავდა, 16 გეგმიური საკითხი დაამტკიცა. Საფუძვლიანი განხილვა მოხდა ზამთრის სეზონისადმი მზადების საკითხს, რომელიც მოსახლეობისადმი ელექტროენერგიის, ტელერადიო მაუწყებლობის გამართულ მიწოდებას, სავალი გზების თოვლისაგან გაწმენდას და შეუფერხებელი მოძრაობის გარანტიის შექმნას ითვალისწინებს. Ინფორმაცია ზამთრის სეზონის მზადებასთან დაკავშირებით კომუნალური გაერთიანების დირექტორმა გია ბოჭორიშვილმა, საგზაო სამსახურის უფროსმა რომან მაცკებლაძემ და ენერგოპრო ჯორჯიას წარმომადგენელმა ბადრი ტოფაძემ ტყიბულის მუნიციპალიტეტის საკრებულოს მიაწოდეს. Სოფლების, მუხურის, საჩხეთის, კურსების, ხრესილის, ცუცხვათის, ციხია ბობოთისა და საწირის მაჟორიტარმა დეპუტატებმა და წარმომადგენლებმა იმ პრობლემებზე ისაუბრეს, რომელიც ისევ არსებობს ენერგოსისტემაში. აქვე დაისახა ამ პრობლემების გადაჭრის უმოკლესი გზები. Სრულ წესრიგშია მოყვანილი ორი მაღალი გამავლობის მუხლუხებიანი DT-75-ების ტრაქტორები, ერთი ისევ და ისევ მაღალი გამავლობის TS-50-ების თოვლსაწმენდის საშუალება, და ფაქტიურად ქალაქი უზრუნველყოფილი უნდა იყოს ამ სამი მექანიზმით, რომ ჩვენ მისასვლელი გზების სკოლებთან, საბავშვო ბაღებთან რომ არ დაგვეკეტოს და ტრანსპორტმაც მოძრაობა შეძლოს სრულყოფილად. დღევანდელმა ხელისუფლებამ გადაწყვიტა, რა თქმა უნდა, შევჯერდით ერთად, ვისაუბრეთ ამ საკითხებზე, გამოძებნეთ ყველა საშუალება და გვინდა რომ აი წლის ზამთრის სეზონისათვის მოვასროთ გრეიდერის ტიპის ტრაქტორის შეძენა, რომელიც ფაქტიურად ამოასუნთქებს ქალაქს ზამთრის სეზონის აი პრობლემატიკისაგან. ეს არის მძლავრი ტექნიკა, ახალი, სულახალი, რომელიც უკვე დაახლოებით ალბათ 4, 5, 6 წელი არ უნდა დაჭირდეს საერთოდ სარემონტო სამუშაოების ჩატარება. ეს დაჭდება. ჩვენ ვფიქრობთ რამოდენიმე ვარიანტი გვაქვს, არის სხვადასხვა ვარიანტები, არის რუსეთიდან მოწოდებაზე, არის ევროპული ტექნიკა, არის ჩინური. ეხლა დღესაც მე აი ამ წუთში ვიჯექი კომპიუტერთან და ვეძებთ იმ ტექნიკურ პარამეტრებს, რომელიც უფრო სწორად შესაბამისობაში მოვა ჩვენ რელიეფთან და აი სტიქიურ და კლიმატურ პირობებთან, რაც ტყიბულში იცის. ამიტომ ფასები გარკვეულად სხვადასხვა არის, თუმცა ჩვენ ვფიქრობთ, რომ მაინც სადღაც 260-270 ათასი ლარის ფარგლებში შევიძინოთ ეს ტექნიკა. რა თქმა უნდა, ძვირადღირებულია. ტყიბულის მუნიციპალიტეტის საკრებულომ 2014 წლის პროგრამული ბიუჯეტის დადგენილებაში გარკვეული სახეცვლილებები შეიტანა. საფინანსო სამსახურის უფროსმა აღნიშნა, რომ წელს ბიუჯეტი 575.000 ლარით გაიზრდება, რაც პრიორიტეტული საკითხების პრობლემების მოგვარების საშუალებას მოგვცემს. მოსალოდნელია ძალიან დიდი ზამთარი, უხთოვლიანობა და დღის წესრიგში რატომღაც ამ გასული წლის განმავლობაში არ იყო სპეცტექნიკის შეზენის საკითხი. აქ დგას საკითხი ისეთ ტექნიკაზე, ეგრეთ წოდებული გრეიდერზე, რომლის აუცილებლობა საეცეცხლო მნიშვნელობისაა, როგორც სოფლის გზების გასაწმენდად, ასევე ქალაქ ტყიბულის გასაწმენდად. ცვლილება გამოიწვია იმან, რომ დასუფთავების სამსახურს ემსახურება დღეს რამდენადაც სამარცხვინა არ უნდა იყოს მხოლოდ ერთი მანქანა და გადატვირთული აბსოლუტურად ყველა ქუჩა და იწვევს მოსახლეობის აღშფოთებას. გვაყოფილივად ურთიერთობებით, მიდგომებით, რომლებიც გამოთქვეს სამსახურის უფროსებმა და გვაყოფილივად იმ განწყობით, რითაც ჩვენ ხვდებით და გათვითცნობიერებული გვაქვს ტყიბულს რა პრობლემები ექნება და გათვითცნობიერებული გვაქვს მისი გადაჭრის გზები. საკრებულოს შემადგენლობამ იმსჯელა და დაამტკიცა ტყიბულის მუნიციპალიტეტის გამგეობის თანამდებობის პირთა საშტატო ნუსხა და განსაზღვრა სხვა მოხელეთა თანამდებობრივი სარგოები. ამავე სხდომაზე თვითმმართველობის მოხელეთა საკონკურსო საატესტაციო კომისიის დებულება დაამტკიცდა და კომისიის თავმჯდომარის დანიშნაც მოხდა. ეს 16 საკითხი იყო განხილული, მაგრამ ყველაზე მნიშვნელოვანი რაც არის, ეს არის ჩვენი მუნიციპალიტეტის მზადების შესახებ ზამთრის სეზონთან დაკავშირებით მოუსმინეთ შესაბამის სამსახურებს. ჩვენ ვფიქრობთ, რომ ისეთი მომენტები და ისეთი ფაქტები, რაც გასულ ზამთარში იყო ჩვენ მუნიციპალიტეტში, კერძოდ ის, რომ იყო პრობლემები გზებთან დაკავშირებით, იყო პრობლემები ელექტროენერგიის მომარაგებასთან დაკავშირებით, პრობლემები იყო აგრეთვე ტელემაუწყებლობასთან დაკავშირებით, ასეთი რაღაც აღარ უნდა განმეორდეს და მივიღეთ შესაბამისი სამსახურებისაგან
ცნობა მათი მუშაობის შესახებ და თავისთავად ცხადია დაუდგებით ხარში სამსახურებს და დავაკონტროლებთ პასუხისგებლობას გავზრდით ამ ხალხის და ჩვენმა მოსახლეობამ ზამთარი გადაიტანოს ნორმალურად.